ვინ დატოვებს თანამდებობას ქარელის მუნიციპალიტეტის გამგეობაში, ზაზაგულიაშვილი საკადრო ცვლილებებს გეგმავს. ის ახალი კადრების ვინაობას სავარაუდოდ ორ დღეში დაასახელებს. ჯერჯერობით მხოლოდ იმას ამბობს, რომ ცვლილება პირველ ეტაპზე სამსახურის უფროსებს შეეხებათ. გულიაშვილის მოადგილე ნუგზარ დაბრუნდაშვილი საქმიანობას კვლავ გააგრძელებს. ხოლო ვინ დაიკავებს მეორე მოადგილის კამს, ჯერჯერობით უცნობია. ზაზაგულიაშვილი ამ თანამდებობაზე რამდენიმე ადამიანს მოიაზრებს. ადგილე ჩემი ბატონი ნუგზარ დაბრუნდაშვილი, ვინც აი ადგილზე რჩება, ისე მოადგილედ განაგზობს მუშაობას. მეორე მოადგილე მოგეხსენებათ, ქალბატონი ნათია გოჩაშვილი საკრებულოს წევრი გახდა და საკრებულოში გადაინაცვლა და ამ თანამდებობის დაკავებისთვის შერჩეული მყავს რამოდენიმე ადამიანი და ახლა წინასწარ არ მინდა დაკონკრეტდება, იმიტომ გადაწყვეტილი. გადაწყვეტილი არა მაქვს. სამსახურის უფროსებს რაც შეეხება, იცვლება რამოდენიმე სამსახურის უფროსი, სამი სამსახურის უფროსი, ზოგი, ესე ვთქვათ, ცოტა დაბალ თანამდებობაზე გადავა, ზოგი საერთოდ დატოვებს თანამდებობას. ამჟამად ზაზაგულიაშვილი ქარელის მუნიციპალიტეტში შემავალ სოფლებში არსებული პრობლემების გაცნობითაა დაკავებული. რაც შემოვლება დაგვიმთავრდა და სამსახურს დაუბრუნდით, ჩვეულებრივი შეავაგრძელე მუშაობა, ჩვეულებრივი შეუდექით. პირველი რაც იყო, წინასაარჩი მუთ მოგეხსენებათ, რომ სოფლებში კიდევ ერთხელ შემოვიარეთ, ხალხთან შეხვედრები ჰქონდა. და ამ შეხვედრებზე წამოწეული საკითხები, რომელიც სოფლებსაც უხებდა, იმ საკითხების განხილვა შეუდექით და იმ ნაწილობრივ გადაწყვეტილიც არის და ნაწილობრივ მიდის დამუშავება ამ საკითხების მოგვარებისთვის. ქარელის მუნიციპალიტეტში კონკურსის ჩატარებაზე ამ დროისთვის არ საუბრობენ. ოპოზიცია კი ფიქრობს, რომ ამ სახით კვალიფიციური კადრები გამგეობაში ისევ პრობლემურ საკითხად დარჩება.